წონა რო აქვს ადამიანს, მე მაგალითად, რომ მქონდა, ახლა 20 კილო მაქვს დაკლებული და კიდე არ ამიშავს, ნუ 10 დამჩა დასაკლები ან ცოტა მეტი. და გოგონები, ვინც ასევე ჩემნაირი პრობლემით არიან TikTok-ში გამოჭენებულები, თქვენი კომენტარები, რას გავხარ, შეასეთო, შეისეთო, უიმედე და რა გაცვია და არაფერი შენ არ გიხდება და მიწაში როდებ და მიწასაც არ აყრდი ეძე ზემოდან, რომ რა ვიცი, მე ათასმა ცხოველმა დაკურჭმოს და დაგლიჯვოს და მერე რო დაიკლებენ ადამიანები ბარიატრით, დეფიციტ, არ აქვს არანაირი მნიშვნელობა და აი ნახე რა ლამაზი ხარ და მილიარდი გული. იგივე ადამიანებს, ვისაც გძულდათ ადამიანი, იმიტომ რომ აი ზედმეტი წონა აქვს. ნუ თუ წონა განაპირობებს იმას, რომ ასე გძულდეთ და ჩემი წონაში კლება განაპირობებს იმას, რომ ბევრი გულები დამიწეროთ. ვის რა სჭირდება თქვენი გულები, ხალხო? ეს საერთოდ არ მჭირდება არაფერში. არც იმ ადამიანებს არ ჭირდებათ, ვითომ კეთილის მსურველი მავნებლები რომ ხართ. ეგეთი ხალხის არავის არაფერი არ ჭირდება დამიჯერეთ. არც თქვენი ქებადიდება მჭირდება, უი დაგიკლია, მithო თუმცა რომ ახლა დიდი ვარ, უი დაგიკლია, არ მჭირდება. იმიტომ რომ ძალიან კარგად მახსოვს იგივე ადამიანები, როგორ მლანძღავდით და მეუბნებოდით, რომ შენ ეკრანზე როგორ გაბედე გამოჩენა, რას გავხარ. აი ეს ვინ არის? იმიტომ რომ კილოგრამი უფრო მეტი მქონა ვიდრე ამ წამს თუნდაც თქვენ. 2025 წელს ჩვენ ისევ ვსხედვართ და ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება მსგავსი კომენტარები დატკინო ადამიანს გული. რაზე ვსაუბრობთ? მე არ ვიცი. მალაძე..